მშვიდობა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ ეცულობნების სალონში ვართ. დღეს ძალიან საინტერესო თემა გვაქვს ჩვენ შერჩეული. ერთხელ როდესაც ჩვენ საუბრობდით ისტორიის შესახებ, ეს ჩვენ გადაცემაში, ეს იყო პირველი გადაცემა ეცულობნების სალონისა. ჩვენ მაშინ ვახსენეთ ქართლის ცხოვრება, გარკვეულწილად შევეხეთ კიდევაც აი ამ ბრწყინვალე და მნიშვნელოვან ძეგლს და იქ ამ გადაცემის ფარგლებში აღინიშნოთ საჭიროა ამ ძეგლს მიეძღვნა ცალკე გადაცემა. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ქართველებისთვის მნიშვნელოვანი ძეგლი. იმისთვის რომ თავიდანვე ჩვენ განვეწყოთ ამ თემაზე სასაუბროთ, მე საგანგებოდ წამოვიღო ქართველი მწერლის გრიგოლ რობაქიძის ციტატა, რომელიც ეხება ქართლის ცხოვრებას. ქვეყანაზე ძვირად მოიპოვება სადალი ქართლის ცხოვრებისა. ეს არის არა მარტო ისტორია, არამედ ნამდვილი ეპოსი. დიდი ეპოსი, დიდი ხალხისა. იშვიათია ასეთი ეპოსი არა მარტო ჩვენში, რომელსაც შეუძლია და უპირისპირდეს ამხრივ ქართლის ცხოვრებას. ქართლის ცხოვრების ანალები გენიის ცეცხლის ნამსხვრევები არ არის, მაგრამ ეს კიდევ ცოტა ქართლის ცხოვრება დიდია, როგორც ეპოსი, მაგრამ უფრო საოცარია იგი, როგორც ისტორია. გრიგოლ რობაქიძე მისი ჩოული ექსპრესიულობით და პოეტურობით გადმოცემს თავის სათქმელს. ახლა კი ჩვენ დღევანდელ ჩვენ სტუმრებთან ერთად შევეცდებით, რომ შევაფასოთ ქართლის ცხოვრება და ვისაუბროთ მის მნიშვნელობაზე. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენ მოვიწვიეთ მანგლისისა თეთრიწყაროს მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე, რომელიც გახლავთ რეალური ისტორიის დამდგმელი საპატრიარქოს მუდმივმოქმედი კომისიის თავმჯდომარე, პროფესორი. ბატონი გონელი არახამია, ისტორიის მეცნიერება დოქტორი, პროფესორი. ბატონი მიხეილ ბახტაძე, რომელიც ასევე გახლავთ ისტორიის მეცნიერება დოქტორი, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და ქალბატონი ქეთევან ქუთათელაძე, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი. გადაცემას უძღვება საპატრიარქოს ტელევიზია ეცულობნების დირექტორის მოადგილე დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. მე მინდა ყველას მადლობა მოგახსენოთ მობრძანებისთვის და მეუფე, თქვენ მინდა გთხოვოთ, რომ დავიწყოთ საუბარი იმის შესახებ, თუ რა მნიშვნელობა აქვს ქართლის ცხოვრებას ჩვენი ერისათვის. სიყვარულით გლოცავთ, გაგურთხევთ ჩვენ მადლობთ უფალ ღმერთს, რომ გვაქვს ასეთი უდიდესი ეროვნული საგანძური, რომელსაც ეწოდება ქართლის ცხოვრება. ეს იყო ყოველთვის ჩვენი ერისთვის ერთ-ერთი უმთავრესი წიგნი და კარგად ბრძანებს ნიკო ბერძენიშვილი, ჩვენი დიდი ისტორიკოსი, რომ სამ სვეტს ეყრდნობოდა ძველი ქართული თვითშემეცნება. ეს იყო წმინდა სახარება, ქართლის ცხოვრება, ვეფხისტყაოსანი. და ყოველთვის ეს იყო მნიშვნელოვანი წიგნი, პატიოსანი წიგნი, წმინდა წიგნი, ასე მიიჩნეოდა საუკუნეების მანძილზე. მაგრამ ალბათ ჩვენ შემდგომ შევეხებით, რომ მე-19 საუკუნეში როცა დაიკარგა ჩვენი სახელმწიფოს დამოუკიდებლობა, ჩვენი უდიდესი საგანძური ეროვნული ეს იყო სახელმწიფო და ეს დაიკარგა, ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალია და ჩვენში ისტორიკოსები აღარ იზრდებოდნენ და საისტორიო სკოლა იყო მხოლოდ რუსეთში, პეტერბურგში და იქ მიდიოდნენ ჩვენი ახალგაზრდები სასწავლებლად. აი ამ დროს სწორედ პეტერბურგიდან პატკანოვის მიერ წამოვიდა ხმა, ეს იყო ძალიან ცნობილი ევროპაში სახელოვანი მეცნიერი, პროფესორი, რომელმაც ასეთი რამე თქვა და რამაც შეარყია ავტორიტეტი ქართველთა შორის ქართლის ცხოვრებისა, რომ ეს არის შეთხზული მოგონილი ისტორია, რომელიც სულ ახლახან მე-18 საუკუნეში შეთხზეს ქართველებმა კერძოდ ვახტანგ მეექვსემ და ასე შემდგომ. გასნიშნავთ და ძველი და ახალი ქართლის ცხოვრება საიდან იღებს დასაბამს ეს ძეგლი და რამ ვინ არიან მისი ავტორები შემქმნელები. ქართლის ცხოვრება სახელწოდება წიგნისა თავისთავად მიუთითებს ეპოქაზე, როდესაც ის ჩამოყალიბდა. ჩვენ გვაქვს ქართლის ცხოვრება და არა საქართველოს ცხოვრება. ქართლი, როდესაც ფართო მნიშვნელობით ქართველთა მოდგმის ყველა კუთხეს მოიცავდა, აი იმ დროს არის ჩამოყალიბებული, როგორც ამ ქვეყნის ისტორია. დღეისათვის ისტორიოგრაფიაში შეიძლება ითქვას დასაბუთებული ვარაუდია, რომ მისი ბირთვი მე-5 საუკუნეში უკვე ჩამოყალიბებული იყო.
გორგასლის ეპოქაში და ამის შემდგომ უკვე ეკლესიისა და სახელმწიფოს მესვეურები მუდმივად ზრუნავდნენ მის შევსებასა და გამრავლებას. ის იქცა საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელოდ და ამავე დროს ეს იყო უნიკალური ძეგლი, შეიძლება ითქვას შუა საუკუნეების ქრისტიანულ სამყაროში ანალოგი არ გვაქვს. ეს არის კრებული და ამავე დროს ერთიანი ნაწარმოები. ქართლის ცხოვრებაზე მუშაობა სხვადასხვა ძეგლების სხვადასხვა ავტორების თხზულებებისგან, რომლებიც ისეა შერწყმული, რომ ქრონოლოგიური თანმიმდევრობა და თხრობა არის ერთიანი. ქართლის ცხოვრებაში რაიმე ცვლილებების შეტანა ნებისმიერად არ ხდებოდა. მნიშვნელოვანი ეტაპი მეხუთე საუკუნის შემდეგ არის მე-11 მე-12 საუკუნეები, როდესაც ქართლის ცხოვრება შეივსო, შესავალი ნაწილი დაემყარა ბიბლიურ შეხედულებებს ხალხთა წარმოშობის შესახებ და აი მე-18 საუკუნის დასაწყისში, როდესაც ქვეყანამ შედარებით მშვიდობიანობა მოიპოვა ვახტანგ მე-6-ის მეთაურობით, როცა ის ჯერ კიდევ უფლისწული იყო, აი ამ დროს დაიწყო ზრუნვა ქართული კულტურის აღორძინებაზე. მან ვერ მოასწრო ქართლის ცხოვრების სტამბურად გამოცემა. შეკრიბა სწავლულკაცთა კომისია ბერი ეგნატაშვილის მეთაურობით და დაუსახა ორი ამოცანა. პირველი, არსებული ქართლის ცხოვრების ტექსტის დადგენა, გამართვა და ხარვეზის, ანუ მე-14, მე-17 საუკუნეების ისტორიის შევსება. ამ კომისიამ კოლოსალური სამუშაო გასწია. შეიძლება ითქვას და განიმარტოს ქართლი რას ერქვა. ძველად თქვენ შეეხეთ ბატონო გონელი, მაგრამ მაინც კიდე ერთხელ ვთქვათ. ქართლი ერქვა ზოგადად საქართველოს. როგორც დასავლეთ საქართველოს, ასევე აღმოსავლეთ საქართველოს უდიდეს ნაწილს ჰერეთის ჩათვლით. ქართლის საზღვრები განსაზღვრული იყო, ის იყო შავი ზღვა დასავლეთით. და ახლა მიიჩნევ, როცა ვთქვათ, არის სიტყვა ქართლი, ხალხი ზოგიერთი გულისხმობს და უმრავლესობა ეს ეხება შიდა ქართლს, ანუ ერთ-ერთ საქართველოს ერთ-ერთ პროვინციას. ანუ ეს არის არა თქვათ შიდა ქართლის ისტორია, არამედ ესა ქართველი ერის და საქართველოს, ზოგადად საქართველოს ისტორია. აი ამ კუთხით იქ არის ქართლის ცხოვრებაში ისეთივე აქვს დათმობილი ყურადღება და ადგილი დასავლეთ საქართველოს, როგორც თქვათ სხვა საქართველოს სხვა რეგიონებს. უამრავი ცნობაა დასავლეთ საქართველოს შესახებ. ასე რომ განსაკუთრებით მე-8 საუკუნემდე ქართლი ერქვა როგორც დასავლეთ საქართველოს, ისე აღმოსავლეთ საქართველოს. უზარმაზარ დიდ მიწასყარს, რასაც შემდგომ დაერქვა საქართველო. ეს იგივე ქართლი, ანუ ქართლის ცხოვრება, საქართველოს ცხოვრება. ქართული ერის ცხოვრება, საქართველოს ცხოვრება. და საკუთრივ ცხოვრება გარდასულ ამბებზე თხრობით და გაახვიქვათ, რაც ისტორიას შეესაბამება. და ეს ტერმინი მე-13 საუკუნის წყაროდან ისტორიის დაზვერვა დაგვხვდება პირველად. და ამიტომაც ქართლის ცხოვრება ქვია ყველა თხსულებას, რომელ კუთხესაც არ უნდა შეეხოს ზოგადად სხვა სხვა ავტორებს და ყველას ქვია ქართლის ცხოვრება. ტერმინი ისტორია, ისტორია და აზმანი შარამანდეთანის წყაროში გვხვდება პირველად და შემდეგ უკვე მე-13 საუკუნიდან მკვიდრდება, ეს არის მიღებული. და რაც შეეხება მეუფემაც ბრძანა და ყველა აქ დამსწრე ალბათ ერთ აზრზე ვიქნებით, ქართლის ცხოვრება ეს მართლაც პირადად ჩემთვისაც და ალბათ ყველა პატრიოტი ადამიანისთვის ეს არ არის რიგითი წყარო, ან თუნდაც მარტო საისტორიო კრებულის არის მართლაც საგანძური ქართული ერის სულის ნაწილი, როგორც ვეფხის ტყაოსანი ვერ მოიაზრება ქართული ერის გარეშე, ასევე არის ქართლის ცხოვრებაც. და ამიტომ იყო რომ სამი წიგნი, სახარება, ვეფხის ტყაო და ქართლის ცხოვრება ყოველთვის წმინდა, ასე ვთქვათ, საკრალურ წიგნებად. ეს არის შედევრი ქართული ერის, ვთქვათ, თუ კი
Рам карги гаукетебио картулас, ай ам саме цигнит эс мартлац сауцария. Тукан диахмеде гаузвел, тукан сауба, рогори церебуда. И церебуда эс си мартлита чашваритебит. Эмэст ка сачируа, эмитом ру, джерти амас церден, вицит беребит, кат епископосеби, асеве сасулиро пиреби, мравлат панацилеобден, тавари ико чашваритеби тахцера. Потому что чашмаритеба, христиану бисатис, Христес твист, он гуаксос, садзир колиарис, Христес саубарит, хват, пилатестан, ругор гумаробаши, чашмаритеба шесахе. Сани чашмарите, чашмаритеба, как гатавис флот, тако, не амас, имито вам бо, про, эс, арис симатли тацерили, ара, хват, винмес дако эти, та, ахлазок джер амбо бен, да, эс хамте савкунеш, кансаку треба, тро, эсо, эцит, шоуку этесо, мепе, маудера, вац, арас цорио, эс, арис симатли тацерили, Цигнеби, а мы с вами томарис, сачиру, ром. Майс чанергилия, мой пикроп, сиге, а сит кат, чехедулеба. И сети, титкоси, а си рагац, а си могонили, а си шоузлебели, а си копили, ко. Да, хай, мы чаган гебу тамо, эти цитата, денат сахаси эту цитата, али гамму хатав, сай, кансаку, скептикур дамо, кида бурубас, катри соура бисали. Эст хзулеба, шейцав, сагзно, белетристум, Нагац, Гамо Нагонзе, Дампаребум, Хатру, Тхробас, автор Шемуакс и Гульсумба Леонтиром Ровели, Шемуакс, Сапалавну, Сагмину, Тхробанида, Фантастикури, Амбеби. Историю Гминебс, Зогади, Идеали Шесабамисат Хатас, Идеали Шесатквиси, Гамо Нагони, Пассажебит. Ами Шедегат, Реалури, Пировне, Багаргавс, Конкретул, Историю Сахезда, Гмири, Зогади, Идеали, Гамо Хатуэлат, Ламис литературу персонажат икцева. Цитата дасундай. Эс арис рагац эсети сахасиято фрагменти ай ам цегли шепасебиса, рац гаркуэл цилат рамац фехи моикида ме 20 саукунеше, албат упро метад нацилобрив укве 19 саукунеше. Да, саинтересно, рац упро ძველ периодс ехებოდა ქართლის ცხოვრება, რა ითვლებოდა, რომ უпроს გაპრულია. А кетс киде и кода ушат и крагац реалдури магам. Леонтим Ровелзе да Джуан Шерзе ძალიან скептикури даму киде булеба и кода. И камде мисули ро саэртот Леонтис там Парнавази Мохсениеба саэртот и тлебода ро ари ко эсет пиронеба арар себобда. Ма тунца мере иги ве археологиума гамок лебма иги ве схватскаруема да адастура ро исцнубеби рац ари реалурия. Ха радква унда катлиц кормистекси гаркуэвли узустовеби ари. Шейлеба. Уне бриве, какое ладамияни варта, родца, сарата шестома шейле бадаушо, серти автор. Ну, мы с пикробдеру и сет чешварите. И сет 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 Да, хелагеби, тук атро эс икос гапари да эс тира марасеба. Ай тунтац ром эс реалури ико даранари гамогонеба кар арис икиданас чанс родесац Леонти картлос эс швилебис да швилебис шесахеб церс администрациули дакопа историулат сакартвело рогори икопода историул географиул кокнобат ძალიან ბუნებრივად შეიძლება эс реалурат эсе ико тукат ик сари Парнавазис мир даарсебули сариста укокнеби эмтхоба Картулуси, сам картулта мудгмис, швилебис, это швилебис, это чкалебши, вот, сазуребс, да, Леонт, это скарма упекреба, рацмис, то есть реалу, байку, да, рогурцы, опу, да, машители, картули сами, по, ну, мы лицо мы уязрим, да, это картул сахар, цепот, пуне прибот, каму хатал, да. А черо дауз, дауз, то черо маколебс, Руисис епископос, Будел Таурис, Леонт и Мловелис, хватит картули схолебас, да, кавширебс. Ай, магалите, ты шезлеба. Могаксенебт, чем я отзру. Если бы все угадат, вот Леонтис, там есть клиент, карты с хорибаши, картли, если бы Иртиани Куакана, ну сакартули, Иртиани Куакана, Ирти Эриарис, Тлиани Арис, да, а когда нам отзыв, а если бы Садзиркали, Руб, как ты сара. Это редактор, я тоже эти авторы. Леонтин Ровелис, вот, у Дидесия, карты с хорибаши. Эрти, Исико тависи дроис ертерти у ганатлебулеси пировнеба картули интеллектуалури элитис цинвале царвамадгенеби. Чуен шуа саукунеебши вахушти Багратионамде гагвичирдеба тавасахелот
მოაზროვნე ისტორიკოსი, როგორც იყო ლეონტი მროველი. Მან ქართლის ცხოვრების ის შესავალი, რომელიც დღეს აქვს, როგორც ფიქრობენ, ეკუთვნის ლეონტი მროველს. Მან რედაქცია ჩაუტარა ვახტანგის ცხოვრებას. ლეონტამდელ ქართლის ცხოვრებაში ქართლის მოქცევის ფაქტი იყო შედარებით მოკლედ აღწერილი. Да, ман Нинос ховребис сафуджелзе шекна ис тексти, რომელიც დღეს დღეისათვის ცნობილ ძველი ქართლის ховребис ნუსხებშია. შეიძლება ითქვას, რომ ман მე-6-ე, მე-8-ე საუკუნეების ისტორია შეავსო და მოიყვანა ბაგრატიონების გამეფებამდე. ასე რომ ამის შემდგომ ვახტანგ მე-6-ის ეპოქამდე ქართლის ცხოვრების ამ მონაკვეთს დიდი ცვლილება არ განუცდია. ეს იყო რედაქტორი და სხვა ნაწილებისა, მაგრამ ერთ-ერთი, ვთქვათ, არჩილის ცხოვრების ავტორია. თვითონ ყოველ შემთხვევაში ასეა დაწერილი, ასეა ეგ. აი, ვინც სკეპტიკურად არის განწყობილი ლეონტი მროველის მიმართ, აი, მათ გასაგონათ ვიდა ვთქვა, რომ ეს არ არის, ვთქვათ, თუ რედაქტირებას აკეთებს, ჩვეულებრივი გადამწერი. ის მინიშნებებსაც, აი, მაგალითად, მის დროს რა სახელწოდება ქვია გარკვეულ პუნქტს, ძველ სახელწოდებასაც ასახელებს და ვთქვათ, ახალსაც, აი, ვთქვათ, ხუნანი ტვერის ციხე წუთ დებული ორბის ციხე ათსამშულდე წოდებული ვთქვა ეს მის თვალსაწერის ფართო თვალსაწერზე მეტყველებს და მის განათლებულობაზე და ასე ვთქვა იცის მან ეს საკითხი და არაფერს არ იგონებს ესე რომ ვთქვა აი მის მიმართება მაგალითად ძალიან საინტერესოა ზოგადად რო ვთქვა მე მაინც ერთიანობა მაინტერესებს თლიანობა რო ფარნავაზი არის ერთიანი საქართველოს ანუ ერთიანი ქართლის სამეფო შექმნილი ფარნავაზი შექმნა ქუჩისთან ერთად სახელმწიფო რომელსაც ერქვა ქართლის სამეფო ეს იყო ერთიანი ერთი ერის ერთი ხალხის ერთი ნაციის სახელმწიფო ერთი მწიგნობრობა ჰქონდათ ერთი კულტურა ჰქონდათ და ერთი ენა ჰქონდათ ურთიერთდამოკიდებულება როგორი იყო თქვა ქუჩისა დინდა ეგრისის მოსახლეობისა ცხეთის მომსახლისის მიმართ ეს ანუ ქართლის ცხოვრებაში ძალიან კარგად ჩაღებს ქუჩი მიმართავს რომ მე მონა და შენ უფალი ფარნავაზი ამის თქვა ალბათ საჭირო ამიტომ რომ დღეს მაგათად როგორც მე მეთქე სასკოლო სახელმძღვანელოში წერია რომ ფარნავაზი იყო აღმოსავლეთ საქართველოს სავარაუდო მეფე აღმოსავლეთ საქართველოს ის საერთოდ ლეონტის არ უწერია ის წერს რომ ესა ფარნავაზი ერთიანი სახელმწიფოს მეფე და ერთ-ერთი საერისთავო იყო ეგრისი კლარჯეთი მეორე სხვა საერისთავო სულ რვა საერისთავო გააჩნდა სახელმწიფოს რო ეს იყო ერთიანი სახელმწიფო, ერთი ერი, ერთი ნაცია, ერთი მწიგნობრობა, ერთი კულტურა. აი სწორედ ამაშია, მე მგონი, გასაღები ამ საკითხისა, რომ მას ვისაც უნდოდა საქართველოს ერთიანობის დარღვევა, ვისაც უნდოდა რომ გამოეცხადებინა ეს არა ერთიანერად, არამედ სხვადასხვა ერების კონგლომერატად. მას ხელს უშლიდა ამაში ქართლის ცხოვრება. ქართლის ცხოვრება ხელს უშლიდა, ამიტომ იყო პატკანოვი იქნებოდა თუ სენკოვსკი იქნებოდა, სხვები ისინი ამბობდნენ რომ ქართლის ცხოვრება ეს არ არის ანდო წყარო. ეს არის ვახტანგის დროს გამოგონილი შეთხზული ხსობა და ამიტომ ამას არ უნდა მივენდოთ. ანუ აქ ხდებოდა ძალიან მარტივად ფესვების მოკვეთა. ვახტანგის ქრონიკას მოკვეთა. აი თუ შეიძლება მე ვაქვს უშტად. ანთალი ვწანდებით და ერთ რამეს ჩავამატებ თქვენს ნებართვით ახლა. ძალიან ბევრი ასთა სხვადასხვა ომბაა ქართლის ცხოვრებასთან დაკავშირებით და ესეც უნდა ვაღიაროთ თავისთავად, იმიტომ რომ თვითონ ტექსტი არის ძალიან რთული, ხო? ბატონ გონელი და ანთაკო, იგივე ავტორებთან დაკავშირებით. და ბოლომდე შესწავლილი მაინც არ არის. არ არის, იგივე ავტორებთან დაკავშირებით, ვინ რა დაწერა, იმიტომ რომ ესეთ პირდაპირ ცნობები არ გვაქვს ის რამოდენიმე მინაწერი, ანდერძ მინაწერი, რომელიც გარკვეულ სურათს გვიქნის, მაგრამ არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ეს ასთა სხვადასხვა ომბა არსებობს, ხო? იმიტომ რომ თავისთავად ძალიან რთული ტექსტია და ძირითადად და ეხლა ჩვენთან მიღებულია ის დაყოფა რაც ივანე ჯავახიშვილმა გააკეთა თავის დროზე, ხო? დაუშვათ ავტორება და ნაწილება. თუმცა არის განსხვავებული მოსაზრებებიც და ერთი რამეა რომ გარდა იმისა რომ ეს იყო მატიანე, აქ მეუფემას კარგად აღნიშნა. ეს იყო ქართველთა მსოფხედველობის გამოსახულება, გამოხატულება. ხა ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არ არის მხოლოდ წყარო და მხოლოდ ესე არ უნდა შევხედოთ. ქართველი სულიერ ერთობას. რა თქმა უნდა, ეს არის აზროვნების გამოხატულება. პოლიტიკური აზროვნება ჩვენი იდეოლოგია. სავსებით სწორი ბრძანდებით ქართლის ცხოვრების მიმართ შეტევის მთავარი ობიექტი იყო სწორედ ლეონტი მროველის სახელთან დაკავშირებული ნაწილი და რატომ ეს არის ის ნაწილი სადაც ლეონტი მროველმა შექმნა მწყობრად ჩამოყალიბებული კონცეფცია ქართველთა
კულტურულ ეთნიკური ერთობის შესახებ. ოდიშ ბატონო გონა შეგეთეთ, არა მარტო ქართულ და კავკასიის ეს კიდევ უფრო ესე იგი ქართველებს მოუნახა ადგილი კავკასიაში და მსოფლიოში. შემდეგ ქართული ბოდიში სახელმწიფო ჩამოყალიბება და აფიქსირება. ქართული სახელმწიფოს ჩამოყალიბება. ქართული ენის. ქართველთა რელიგიური ერთობა და შემდეგ მისი ცხოვნება, რომელმაც აი როცა ქრისტიანობამ ქართველი როგორც კონფესიური ერთობა შეკრა და ქართველების ადგილი იმ დროინდელ ცივილიზებულ სამყაროში. აი ეს იყო ის ციხესიმაგრე, რომელსაც ასე უტევდნენ. პირველი გიორგი წერეთელი იყო ცნობილი აღმოსავლეთმცოდნე, დიდი ქართველი მეცნიერი, რომელმაც მცხეთის არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი არამეული წარწერების საფუძველზე დასვა საკითხი, რომ ქართლის ცხოვრების ამ ძველი ნაწილის მიმართ ნდობა უნდა აღდგეს. და ეხლა პავლე ინგოროყვას არასოდეს არ შეპარვია სარგის კაკაბაძეს. მე მგონი იგივე უნდა ეთქოს ვანის გათხრების შესახებაც. ახლა ვანის გათხრები უდიდესი მონოპოლია, მე მგონი ამ კუთხით უნდა განვიხილოთ. აი როგორც ჩვენ ლევონტე მოგცა, რომ ეს იყო ერთიანი კულტურის ნაწილი. აი ნახეთ ვანში თუ თქვენ დააგვირდებით, იგივე საგანძურია, აი თვალითას კარტი რაც ახალგორში. ანუ ეს ერთიანი კულტურაა. ახლა ცდილობ რომ ეს იყოს სხვა კულტურა, ეს იყოს სხვა კულტურა, მაგრამ საკმარისი ერთ და თვალი რო ნივთები, თვალითაც კი ჩანს, რომ ეს ერთი კულტურა არის, ესა ფარნაოზის ეპოქის კულტურა. გიორგი წერეთელი სრულყოფილად შეფასებდა ვანს, დარწმუნდა დღეს არა ვანის ისე შეფასებული, ესე ამბობენ, რომ ეს ვანის კულტურა, ეს სხვა კულტურა. აღმოსავლეთ საქართველოს კულტურა სხვა არის, არა და ჩანს ნათლად, გინდა კლდეეთის, გინდა ბორის საგანძური და ვანის საგანძური ერთია, ახალგორის საგანძურის მსგავსია, ეს ერთი კულტურა არის. ესა მეფქრო ფარნაოზის ეპოქის კულტურა, ანუ წინა და შემდგომი საუკუნეების ერთიანი კულტურა. მაგრამ აი თქვენ რაც ბძანეთ იმის გაგზი ზუსტად აი რას ამბობ ზოგადად სახელმწიფოს კომუნისტური სახელმწიფოს ერთ-ერთი დიდმოხელი 30-იან წლებში ქართლის ცხოვრებაზე ჩვენს წინაშე დგას ციხესიმაგრე აი ზუსტად რომელსაც საქართველოს ისტორია ეწოდება ქართლის ცხოვრება და რომელიც ჯერ აუღებელია მაგრამ არ არსებობს ისეთი ციხესიმაგრე რომლის აგება ბოლშევიკებს არ შეეძლოთ საჭირო ენერგიული მუშაობა და მტკიცე ბოლშევიკური ნებისყოფა ამ ციხესიმაგრის ასაღებად და თქვენ სწორად ბრძანეთ. ახლა რა აწუხებდეთ მათ? რომ იქ არის ესე იგი, რადგანაც მოსპეს საქართველოს სახელმწიფო ბოლშევიკური შემოვიდა ანექსია გახდა საბჭოთა კავშირის ნაწილი, რომ ერი არის ერთიანი, მთლიანი ამ ქართლის ცხოვრების მიხედვით და ეს ერთი სახელმწიფო ქონდა, სახელმწიფო ერთიანი მთლიანი სახელმწიფოებრიობა. სწორედ აი ამის აი თქვენ სწორად ძალიან სახელმწიფო თვით შეგნების მოსპობა. ხო, ხო, ამის მოსასპობად საჭირო იყო შერყევა ავტორიტეტისა. მაგალითად, სხვა, მაგალითად, მე შემდგომში, ესა 30-იან წლებში, ახლა 59 წელს, პრავდა წელს, აუცილებელია დრომოჭმული რეაქციული თეორიების წინააღმდეგ გადამწყვეტი ბრძოლა. ასე რომ, ქართლის ცხოვრებას და ძველ ისტორიას და ლევონტე ბროუერს და ჩვენ მემატიანებს დედათ ებზოდენ თითქმის ერთი საუკუნე. ესე მეტი ჯერ მეფის რუსეთის იმპერია ყავდათ უმთავრეს და კიდე სხვები თქვენ ახსენეთ. სენკოვსკი და კიდე. აი ლევონტი ბროუერის დამსახურება ეს არის რომ მან აჩვენა სახელმწიფოებრივი აზროვნება. და გარდა იმის რომ არაჩვეულებრივად წესად ძალიან ხატოვანია მისი ენა, ფაქტურად რაც თქვენ ბრძანეთ ბატონო გონელი, სამი სიტყვით ჩამოაყალიბა ილია ჭავჭავაძემ მამული ენის არწუნება, რასაც ქართული კაცის აზროვნებამდე ეფუძნებოდეს და მაშინ ის შინაგანად დამოუკიდებელი არის და აი რაც მე უფრო ბრძანა ზუსტად იმას გავაგრძელებს, ეგ მე-19 საუკუნეში რუსეთის იმპერიის პოლიტიკა თუ მე-20-ში საბჭოთა იმპერიის ამქრივი იყო ერთნაირი. ხო, ეს ძველი მეთოდია, დაყავი და იბატონე, ხო? ანუ ერთი ქართლის ცხოვრებას რა გაზდებს მთლიანად, რაც მე უფრო ბძანა. ერთიანად განიხილავს მთელ საქართველოს, არა? ერთიანობის იდეა არის აქ მთავარი და დარტყმა სწორედ ამაზე კეთდებოდა, იმიტომ რომ არც ერთ იმპერიას არ აწყობდა ეს, არა? ესე საქართველოს ცხოვრობენ ქართველები, კახელები, იმერლები, აჭარლები და აი ესე შემდეგ, ხო? სამწუხაროდ ეს იდეა ეხა ცოცხალია. მახსენდება მე სატელევიზიო გადაცემა, როდესაც ეცმა თანამედროვე ქართველმა მეცნიერმა ესე გულდაწყვეტით თქვა, აი
ეკლესიის წიაღში გაჩენილი ეს ერთიანობის იდეაო. აი ეს სწორედ ამაზე ლაპარაკობს. სინანულით. სინანულით, სინანულით. ეს იყო გულდაწყვეტილი იმის გამო, იმიტომ რომ ის გრანტებს იღებს სხვა რამეში. და აქ უცბად აი ეს წინაღობა ექნება მას, წინაღობა ექნება მთელი ჩვენი ისტორიის და მთელი ჩვენი საერო თუ საეკლესიო აზროვნების სახით. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხა ჩვენ გვახსოვს იმ ეპოქის შვილები ვართ, როდესაც საბჭოთა სკოლებში მე მისწავლია სახელმწიფო, სადაც იყო ლაპარაკი, რომ მოვად, რომ როდესაც ესე იგი ერები აითქვიფებიან ერთმანეთში და გაერთიანდებიან. მე კიდევ მოსწავლეთ. კარგად რომ შოვის დროს მოსწავლეთ და აღდე მახსოვს. თუ ჩვენ გვქნება ერთი ენა, რუსული ენა, ბრეჟნევის დროსაც და ერთი კომუნიზმის ენა იქნება რუსული ენა და ჩვენ მალე შევალთ კომუნიში და იქნება რუსული ენა. ანუ ქართული ენა აღარ უნდა ყოფილიყო, რუსული ენა უნდა ყოფილიყო. და რა თქმა უნდა, ეხა ეს ადვილი მოსახერხებელია მაშინ, როდესაც ჩვენს წინაშე არა ერთიანი მონოლითური სახელმწიფოებრივი აზროვნების დიდი ისტორიისა და ტრადიციის ერი, კი არა, არამედ რაღაცა ნაწილებისგან გაურკვეველი შედგენილი კონგლომერატი, რაღაცა ეკლექტური ნაერთი, თუ ჩვენ ამასში დააწმუნებთ იმ ადამიანებს, ის ადვილად გაითქვიფება მერე საერთო მასაში და ეს იყო სწორედ ამის მიზეზი იყო და ძალიან სამწუხაროა, რომ ეს ატკანოვი იწყებს სამწუხაროდ აგზელებს მისი მოწაფე გარკვეულწილად ნიკომარი და სხვა მოაზროვნეები, როგორც ძველი და ისე ახალი, მაგრამ ეხაც არ აქვს ბევრი მომხრე საქართველოს ერთიანობის იდეა. სამწუხაროდ ეხა უკვე სხვა პრობლემების წინაშე დგას. ეხა უკვე სხვა ბევრ სხვასაც აღარ უნდა ჩვენი ერთიანობა და აქაც იგი ისე ვდგავართ იმ პრობლემის წინაშე, რომ იქნებ უფრო ადვილად ავთქიფოთ ეს ერი. მე ფიქრობ და აღნიშნოთ, რომ რაც რეალური ისტორიის დამდგენი იმიტომ შეიქმნა სწორედ რომ აი მოხდა ის რომ ჩვენ ჩამოგვაშორეს ჩვენი ნაწილები, მოხდა ოკუპირება და ანექსია ჩვენი ტერიტორიებისა, თქვა აფხაზეთში, იქ თავი წამოკვეს საეკლესიო სეპარატისტებმა და აიღეს თვითონ ეს გამოცეს ნაშრომები და გაუგზავნეს კონსტანტინოპოლის პატრიარქოფლიო საპატრიარქოებს, სადაც ნაშრომში გამოქვეყნებულია დევს, სადაც პირდაპირ მითითებულია ქართველი ავტორები, ქართველი ისტორიკოსები და მათ შორის და რა თქმა უნდა პატკანოვი ნიკომარი დესენი, რომლებიც ამბობენ, რომ აი დასავლეთ საქართველოს ყოველთვის იყო კონსტანტინოპოლის იურისდიქციაში, აქ იყო ბერძნული კათედრები, მერე ასე წერს ისა, იმპერიალისტური ქართული ეკლესია 10 საუკუნეში შეიჭრა დასავლეთ საქართველოში, გავაქვა ბერძნული კათედრები. აი ჩვენ იქამდე ჰქონდა აფხაზურ ენაზე და ბერძნულად, რა თქმა უნდა, მაგრამ აფხაზურიც ჰქონდა წირვა-ლოცვა და ასეთ რამებს. ანუ იმის თქმა უნდა, რომ გვაქვს ორი თეორია, ერთი არის სწორედ ქართული ცხოვრების თეორია, რომ ეს იყო ძველი ერი, შავი ზღვიდან კიდიდან კიდემდე ერთიანი მთლიანი ერი და მეორე თეორია, რომელიც შექმნა პატკანოვმა და ნიკომარმა, რომელსაც ქვია ქართიზაციის თეორია. ქართიზაციის თეორია დღეს არის მოქმედი რეალური თეორია. ანუ ეს, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ ქართული ცხოვრების, ფაქტიურად ეს არ მიიჩნევა, რომ ეს არის სანდო წყარო, საბოლოო, მაგრამ ქართიზაციის თეორია ცოცხალი თეორია არის, რომელიც ამბობს ას ქართიზაციის თეორია, რომ იყო რაღაც ქართის ტომი თითქოს მცხეთის გარშემო, ეკლესია ჰქონდა ძლიერი, ეს ჩვენი ეკლესია, და ამ ეკლესიის მეშვეობით მან შეაღწია დასავლეთ საქართველოში, მოაქტინა ქართიზაცია, შეაღწია მთაში, მოაქტინა ქართიზაცია, მთელებს აღმოსავლეთ საქართველოში, თითქოს სამხრეთ საქართველოს იყო სომხების და სომხური კულტურა, სომხური არიანობა და ქართული ეკლესია, მოაქტინა ქართიზაცია. ფარნაოზის დროს ერთიანი ვართ, იგივე რო ვახტანგის დროს დასავლეთ საქართველოს მნიშვნელოვანი ნაწილი ერთიანი საქართველოა. ეხლა ამაზე მე მგონი ეხლა უკვე ნაკლები დავამიდის. ეხლა მეცნიერება გასაგები ასთან სხვადასხვაობა ყოველთვის იარსებებს, მაგრამ მე მგონი ეს ფაქტია, რომ ქართლის სკოლების ადმინდობა მე მგონი უფრო და უფრო მეტად იზრდება. ქართული ისტორიკოსი წერს, რომ მალიქ-შაჰი შემოვიდა და აიღო ციხესიმაგრე სამშვილდე, ზუსტად იგივე კონტექსში ქართლის სკოლების ძველი სომხურის თარგმანი წერს, რომ მალიქ-შაჰი მოვიდა ქართლს, აიღო სამშვილდე, დაატყვევა ივანე ბაღვაში და წავიდა. ანუ თვითონ ქართლის სკოლების ძველი სომხურის თარგმნის ავტორი, როგორც სომეხი, ესე უყურებს და მას მოიასებს ქართლად და აი აქაც манипуლირება ხდებოდა ესეთი скептиკოსი ისტორიკოსების მიერ და ამიტომ ჩვენ ისტორიკოსებს გვევალება, რომ ყველაფერი სკრუპულოზურად უნდა შევისწავლოთ და მივიტანოთ საზოგადოებამდე. არაჩვეულებრივად არის ქართლის ცხოვრება წყაროცნობით კუთხით შესწავლილი, მაგრამ იქ იმდენად ბევრი საკითხი გასარკვევია, თუნდაც ტოპონიმები, თუნდაც ტერმინები, აქ ეცეთ როგორ არის ბევრს скептиკურად განწყობილ ადამიანს მიეცემა იმის საშუალება, რომ რაღაც არასწორად გაიგოს და აი მე ხა თქვენ რაც თქვით იმის დავასაბუთე, რომ
თვითონ აი ამ უძველეს ხელნაწერში ეს ქართლის ხუმრის ძველი სომხური თარგმანი ყველაზე ძველ ხელნაწერად თითქმა მე-13 საუკუნის არის ერთ-ერთი ხელნაწერი და იქ რომ წერია რომ ქართლში მოვიდა მალიქ-შაჰი და კიდევ არის სხვადასხვა მინიშები მაგალითად ჯავახეთს რაც შეეხება ჩვენთან ტექსტში თუ წერია რომ ფარნავაზი ისვენებდა წუნდას პირდაპირ წერს ძველი სომხურის თარგმანი რომ ფარნავაზი ისვენებდა ჯავახეთს და წუნდა იყო ერთ-ერთი ცენტრი ჯავახეთი ცენტრი იყო ქართლის სახელმწიფოს ერთ-ერთი სივრცე სახელმწიფოს ხვიდანაც უნდა იყოს ხარდაჭერა რომ ქართლის ხუმრის მიმართ უფრო აკადემიური მიდგომა უნდა იყოს და იგივე სტუდენტების მიმართაც მიწოდება უფრო უნდა იყოს, იმიტომ რომ ფაქტურად ჩვენ კი ვსწავლობდით როგორც წყაროს და კითხულობდით და ვაანალიზებდით, მაგრამ დღეს ესე არ ხდება. ჟაცკეთეროვნა ბზანა, არამარტო სტუდენტებს, ალბათ საზოგადოებას სჭირდება ქართლის ხუმრის პოპულარიზაცია. გაუცილებლად. კი, არსებობს გამოცემის მოკავჩიშვილი სახაც გამოიცემა, მაგრამ ეს ძირითადად მაინც სამეცნიერო წრეში ტრიალებს და ალბათ არ ვიცი ხოლმე როგორ ასაჭირო, მაგრამ საჭირო ამის პროპაგანდა შეტანა, მაგალითად სკოლის სახელმძღვანელოში შეიძლება ზოგადად ტექსტიც აიღო იმ ქართლის ხუმრების, მართალია იქ ძველი ქართული და ადაპტირება გაუკეთო და დაუშვათ ის მიცემა მოსწავლეს. იმაზე კარგად ვთქვათ დავითზე და თამაზე, რასაც მისი ისტორიკოსები წერენ, ახლა ჩვენ ვერ დავწერთ არა და ალბათ ჯობია რაღაცა რომ ქართლის ხუმრის პოპულარიზაცია მოხდეს და ხალხი აუცილებელი. აი, საციცოცხლო აუცილებელი. ისეთ რატომ არის ეს თხსულება მიმზიდველი კიდევ ხა სამეცნიერო სტატიებში შეიძლება ყველა ფაქტი ვერ განიხილო, მაგრამ აი რიგითი ვთქვათ მკითხველისთვის აი მაგალითისთვის მოვიყვანე ხა მეცნება შეება ეს ვიცით, მაგრამ დავით აღმაშენებელს მაგალითად ნადირობის დროს რაღაც უბედური შემთხვევაში სამი დღე მეფე უგრძნობლად იყო და ლამის უკვე წესის აგებაზე დაეწყეს ზრუნვა და მერე უცებ გონზე მოვიდა. აი ვთქვა თამარი როგორ იქცევა ვთქვა შამქორის ომის წინ ან ბასიანის ომის წინ, ეს ყველაფერი აცოცხლებს და ჩვენს წინაპრებს და უფრო კონტაქტი მყარდება გესვით აი დროის შეგრძნება იკარგება და თან ქართლის ხუმრებში არაჩვეულებრივად ჩანს და ესეც მიუთითებს რომ ეს მართლა სერიოზული წიგნი არის, რომ ის ჩვენი წინაპრები ეს მეფე იქნებოდა წმინდანი თუ სასულიერო პირი და სხვა, აი როგორ სახელმწიფოებად აზრუნებდნენ, ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან, მაგრამ მათ მეფობა და ესე თქვა რეგალიები არასოდეს თავში არ უვარდება და რიგითი ჯარისკაცების როლში არიან თავიანთი ქვეყნის სამსახურში და ეს ძალიან კარგად ჩანს ამ თხსულებაში. თუ ის არ წაიკითხე, ამ ყველაფერს ვერ მიხვდები. მაგრამ ეს უნდა ვიქნას მიტანილი საზოგადოება ახალგაზრდობამდე და სხვადასხვა მეთოდის საშუალებით. ისე პირველი რიგში სკოლის სახელმძღვანელოებში უნდა აისახოს და გარდა ამისა ყველა სხვა რაიკი უნდა მოეწყოს კონფერენციები, უნდა იყოს ამისად მიძღვნილი საგანგებო სემინარები. მედია უნდა დაინტერესდეს ამით. ეხლა ზოგიერთი ტელევიზია შეიძლება სრული დარწმუნებული ვთქვათ, რომ ისე დაახცინა დღევანდამდე, ისე მოვიდა, რომ ქართლის ცხოვრება ერთხელ არ აქვს ქართულ ნახსენები. უბრალოდ ნახსენები. ქართულ ენოვან ტელევიზიებს. და მედიაზე დიდი საშუალება რა არის? აი სოციალურ ქსელებში საფრთხედავ ჩვენ ქართულ ისტორიაზე განსაკუთრებულად. ფაქტიურად გაქრა. ფაქტიურად აქრობენ ისტორიას და ერთ-ერთ საფუძველს ამ ჩვენი ისტორიისა ქართლის ცხოვრებას და თუ კი ეს არაცოდინება ახალგაზრდას ის იქნება აი ადამიანი რომელსაც არა აქვს ზურგი, არა აქვს წარმომავლობა, არა აქვს ეს. აი თუნდაც მხოლოდ ისტორიულ თვალსაზრისით მიუდგეთ, ხო? ეს არის ერთადერთი წყარო, რომელიც იმ ჩვენ პერიოდზე დავითზე თამარზე მოგვითხრობს, რომ და ფარნავაზე. ხო, ფარნავაზე, ხო, ნარაკები ხო ერთიან საქართველოს სახით. თვალსაზრისით არ ხარკტებს თან. ხო, არაჩვენებს და აი რაც კეთებს ამ ეს აცოცხლებს ისტორიას. ისტორია რატომღაც გონიათ, რომ არის მარტო თარიღის ჩამონათვალი და ეს თარიღები უნდა დაიზეპირო. არა, ეს ნამდვილად. არ არის და აი ქართლის ცხოვრება რო წაიკითხო. ქართლის ცხოვრება რო წაიკითხო, აი იმ ეპოქაში გადადიხარ, ცხოვრობ იმ პერიოდში. შეიძლება არასოდეს როცა წარმოჩენს სკოლა, ეს ძალიან ცუდია, თქვა კიდე ერთხელ გამეორე, ფარნავაზი იყო აღმოსავლეთ საქართველოს, როცა ლეონტი ბროლს ხაზგმას მეთა, რომ ესა ერთიანი საქართველოს, ანუ ქართლის ეს და დაიწეროს და ეს ფაქტორი შეიძლება არის. ეს ზუსტად იმის წინამდებ რასაც ამბობდა ლეონტი სკოლაში ამას ასწავლიდა. აი კიდევ ვიცით საინტერესო არის რომ მივიწყებული მაგალითად ეხა ბატონმა გონერი მძანა რომ არქეოლოგიური მონაპოვრებით დადგინდა გარკვეული საკითხები და უკვე ეჭვიც არ უნდა იყოს იქ ქართლის ხუმრებში მოხსენებულ ტექსტებზე და ბევრი რაღაცა მივიწყებული და დაკარგული რომ ეს სწორედ ამ ტექსტებში არის შემორჩენილი თქო ტოპონიმის სახით და ტოპონიმი არის არაჩვეულებრივი ინფორმაცია რომ ჩვენ
ჩვენს მოწინააღმდეგეს ამ შემთხვევაში, რომელიც გვიქარწყლებს ქართლისხევების როლს და დანიშნულებას, ამით ვეომოთ. იმიტომ რომ როდესაც ქართული ენის ინფორმაციის ამსახველი ტოპონიმი არის შენარჩუნებული წყაროში, ეს ფაქტორი შეიძლება გამოვიყენოთ ტერიტორიის დასამტკიცებლადაც, რომ იქ ყოველთვის ქართულიენოვანი ჯგუფები სახლობდნენ და არა ისე, როგორც თქვა ჩვენი სომეხი კოლეგები ამტკიცებენ, რომ მთელ სამხრეთ საქართველოში სომხურიენოვანი ხალხი იყო და შემდეგ მოხდა ქართიზაცია. არა, შეიძლება არ ხდება, რომ ადამიანები უცებ გაქართულდნენ, უცებ გასომხდნენ, ხო? აი თქვენ ომი ახსენეთ და ძალიან სწორად სწორი ტერმინი გამოიყენეთ, იმიტომ რომ საინფორმაციო ომი არსებობს და პოლიტექნოლოგიებში ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და დიდი სეგმენტია ეს და ჩვენ ვერ გაგვიგია ჯერ ქართველებს რას ნიშნავს საინფორმაციო ომი. საინტერესო სივრცეში არის ომი, სადაც გამარჯვებულია ჩვენი მოწინააღმდეგე. და ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი იარაღი არის სიმართლე და ჩვენი იარაღი არის ჩვენი ისტორია და ჩვენი ისტორიის საფუძველი არის ქართლის ცხოვრება. ეს ქართლის ცხოვრება დღეს არის მითქმალული, მივიწყებული და დავიწყებული, თითქოს რაღაც სამუზეუმო ექსპონატი იყოს და მხოლოდ რამოდენიმე ათეული მეცნიერის, ესე ვთქვათ, სამეცნიერო კვლევის საგანი იყოს. ეს უნდა იყოს საქართველოს ყველა მოქალაქის ძალიან ახლობელი ციგნი, ძალიან მნიშვნელოვანი ციგნი. ასე იგი, ქართლის ცხოვრების მიმართ დამოკიდებულების წინვალე მაგალითს იძლევიან და ტრადიციას ქნიან ჩვენი წინაპრები. აი პოლიტიკური დაშლილობის ხანა რო ავიღოთ ერთიანობის ხანაში, სრულებით არ არის გასაკვირი, რომ ქართლის ცხოვრება, როგორც სახელმძღვანელო და ახალგაზრდობის აღზრდის საფუძველი, საიდანაც ისწავლობდა მშობლიური ქვეყნის ისტორია, მშობლიური ეკლესიის ისტორიას, პოლიტიკური დაშლილობის ხანაში ქართლის ცხოვრება იმ ფუნქციას ასრულებდა, რომ კულტურულად კრავდა პოლიტიკურად დაშლილ ქართველობას. აი იმაში, რომ ცალკეული ქართული სამეფო სამთავროები თავიან თავს ერთი ეკლესიის შვილებად და ერთი კულტურული სამყაროს ნაწილად მოიაზრებდნენ, ამაში ქართლის ცხოვრების როლი არის უდიდესი. აი ამ წუთში მახსენდება ცნობილი დასავლეთ საქართველოს კათალიკოსის ექვთიმე საყვარელიძის ანგარიში, სადაც ის აღნიშნავს ჩამოთვლის იმ წიგნებს, რაც მისი ზრუნვით დასავლეთ საქართველოს საკათალიკოსო შეძინა და მათ შორის ქართლის ცხოვრება დახატული. კი, ბიჭოთა შემცირო. ესე იგი ილუსტრირებული ქართლის ცხოვრება. სამწუხაროდ ამ ნუსხამ ჩვენამდე ვერ მოაღწია. ესე იგი ძალიან ცოტაა მოღწეული ქართლის ცხოვრების ნუსხები. ეს იყო ყველა დიდებულის დახატული მოხატული. და იმდროინდელი ქართული ელიტის ყველა ოჯახში იყო ქართლის ცხოვრება და ამის მაგალითზე ზრდიდნენ შთამომავლები. რობაქიძე აღნიშნავდა ჩვენ დასაწყისში, მაგრამ რობაქიძე მწერალი იყო, პოეტური გაქანების ადამიანი იყო, შეიძლება ახლა გარკვეულად ჩავთვალოთ, რომ გარკვეული გადაჭრა ჰიპერბოლიზაციაც კი მოახდინა, მაგრამ აი თქვენ ისტორიკოსების, მეცნიერების შეხედულება ამ ხრივ როგორია? ხა, რობაქიძემ და ზოგადად ქართველმა მწერლებმა ქართლის ცხოვრებას შეხედეს სწორედ აი ამ კუთხით, რომ ეს არის მხატვრული აზროვნების ნიმუში. სკეპტიკური დამოკიდებულება ქართლის ცხოვრების მიმართ გამოწვეულია იმით, რომ მე-19-მე-20 საუკუნეების ადამიანების აზროვნების სტერეოტიპები და სისტემა სხვა არის. და ისინი სახეობრივად აზროვნებდნენ შუა საუკუნეებში ჩვენი წინაპრები და აი გოლიათის ბრძოლებს რო ადარებენ, თქვა ქართველთა ლაშქრობებს, იქ ძალიან ხატრულად არის აღწერილი ეს ბრძოლის ეპიზოდები. ეს იყო იმდროინდელი აზროვნების წესი და თანამედროვე ადამიანს უყვირს აი რაციონალიზმზე, პრაგმატიზმზე აღზრდილს, რომ ასეთი აღწერა ომის, ესეთი ომი ეთყობა არ არსებობდა, იმიტომ რომ ხატრულად არა. ეს არის ის რეალობა, რომელიც ხასეთ ხატრულ ფორმებშია გადმოცემული.
Պատոն Մագոնելի մարտարի բձանը գոդի շեկացվածի հետ։ Սայտ իստորիայի ցեսիա ռագացա էպոխաս ու գանիխիլավ թավի իք ունա ծարմոյդգինո։ 21-րդ սաուկունիდან սաուբարի 12-րդ սաուկունեზე არ შეიძლება։ Իք ունდა იყო ის ეპოქა წარმოიდგინო, ის სოფხედობა და მაშინ უკვე აღარ არის შენთვის გასაგები. იმ ქერქში უნდა ჩაჯდე. იმ ქერქში უნდა ჩაჯდე, ხო? ამდენი საუკუნე არსებობდა ეს კათლიცხობა და არავის აზად არ მოსვლია მისი დაუშვოთ შეცვლა ან იქნა რაღაცის ამოღება და ისა ესეთი ფრაგმენტების რაც ზოგიერთ შემთხვევაში გაპრობლემოებს არა, იმიტომ რომ ის ხალხი ხდებოდა ესე იყო მაშინ რაც ბძანა ბატონო გული, აზროვნების ესეთი წესი იყო, ცხოვრების ესეთი წესი და უხდება კიდეც არა და მხატვრული ნაწარმოებით რელიგიურობა კიდე რელიგიურობა ძალიან მნიშვნელოვანია. ცოცხალი რწმენა, აი ეს უჭი არის, ალბათ ეს ავტორები ბატონ მეუფე ბძანა საოცრად განათლებული ხალხია რა. რამხელა ცოდნა ჩანს იგივე დავითის ისტორიკოსთან იგივე ჟამთა აღწერილ ასლოვანმატიანის ასლოვანმატიანი მე როგორი თავდაბალი ხალხია დავითის ისტორიკოსიო წერს რომ აქილევსი დიდი იყო მაგრამ ჰომეროსმა აღწერა და მეო ვერ აღწერ ამასო რასაც ხო აი რამხელა განათლება ჰქონდა და ეხ შეიძლება ვთქვათ რომ ასეთი განათლების ხალხს იქ დაეწერა ისეთი რაღაცა რაც მათ არ ეჯერათ და მიაჩნდათ გამონაგონა და ამორიცხული როგორი წარმოდგენის უნდა იყოს საკუთარ წინაპრებზე რომ მათ დააბრალო სიცრუე და შეცდომა ის არ მოსულია შეიძლება თარიღი იყოს შეცდომა შეიძლება ერთი მეფის ცხოვრებაში სხვადასხვა ფაქტები დროის ფაქტები მოიყარა თავი დროთა ეს შორი გადასახედიდან ისტორიის ასეთი რამ სავსებდა მაგრამ ეს შეცდომა და არა სიცრუე ეს ხომ უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთს ესენი არ თქვია და რა მთავარია ქართული ცხოვრება რა არის ქართველობისთვის ეს არის სულისკვეთება ეს არის ის ფუნდამენტი ერთ-ერთი რომელზედაც დგას ქართველთა ეროვნული თვითშეგნება ეს ციგნი ამ ფუნქცია ასრულებდა საუკუნეების მანძილზე და აი ქართლის ცხოვრების გამოცემა მოსწავლეებისათვის ილუსტრირებული იქ წმინდანთა ცხოვრებებით ქართლის ცხოვრებიდან გასვლა ამისათვის არ დაგვჭირდება ქართლის ცხოვრებაში არის ყველაფერი ის რაც თანამედროვე მოზარდი საქართველოს მოქალაქის ქართველა ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს ეს იქნება მართალია ძვირია, მაგრამ ეს ის არის სადაც ეკონომია უბრალოდ არ შეიძლება. აი კარგ რომანს რო წაიკითხა, მისე შეიძლება დაჭდე და ეს ქართული ცხოვრება წაიკითხო. ყველაფერია იქ, აბსოლუტურად. საოცარი რა არის, ესეთ რამდენჯერაც არ უნდა აიღო ქართული ცხოვრება, ყოველთვის ისე კითხულ თითქოს პირველად უდგებოდა. ხო, პასაჟებს ხო. ხო, რაღაც სიახლეს აღმოაჩენ და ამოუწურავია. რო არ ყოლოდა ჩვენ არსენ ბერი ლეონტი მროველი მოქცევაა ქართლის საერო არ ქონოდა ქართლის ხორება რო არ ქონოდა ჩვენ დღეს ვიქნებოდით ცალკეული ტომების სახით და შეიძლება ერთიანი სახელმწიფოს არ ქონოდა მე ვფიქრობ რომ ჩვენ გვაქვს ერთიანი ეროვნული ცნობიერება ქართლის ხორებას აქვს უდიდესი ესე იგი ამ ესე იგი მნიშვნელობა ესე იგი დამსახურება ეს არის ძეგლი მე ვფიქრობ და არ თქვა შეულებრივი წიგნი ჩემთვის ქართლის ცხოვრება ყოველთვის არის საგანძური ამოუწურავი მასალით და ბატონო გონელი ბძანა და მე თქვენს გეთანხმებით რომ ქართული თვითშეგნების ერთ-ერთი საყრდენი როგორც აი ვებხის ტყავსანი არის ქართულების სულის ნაწილი გადაცემის დასაწყისშიც აღნიშნე რომ ქართლის ცხოვებას იგივე ფუნქცია აქვს და მე როდესაც რაც უფრო ღრმად ვეცნობ ამ ძეგლს უფრო მეტი პატივისცემა და მოკრძალება მიჩდება ლეონტი მროველის მიმართ ვახტანგ მეფის მიმართ ვახუშტი ბატონიშვილის მიმართ ამათი შრომა სათანადოდ ჯერ კიდევ არ არის შეფასებული და დაფასებული და ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ამ ძეგლის გამართვაში და ასე ვთქვათ რედაქტირებაში და ალბათ ფართო საზოგადოებისთვის უნდა გახდეს ამ პიროვნებების საოცარ და უდიდეს ზეწოლას გავაძლო ქართული მეერმა
მე გამოხმაურობ ბატონ გონელის ნათქვამს, რომ მართლაც ქართლის ცხოვრება დღეს უნდა გაცოცხლდეს. Და მადლობა ღმერთს, რომ აი სწორედ ეკლესიის წიაღში ახალ ქართულ ენაზე გამოცემა მიმდინარეობს ახლა ქართლის ცხოვრებისა. დეკანოს მაქსიმე ჩარტურიას ღვაწლით და მაგრამ ეს არ არის საკმარისი. თავიზოზე ვახტანგ ჭელიძემ ქართლის ცხოვრების ქრონიკები. ეს მნიშვნელოვანი იყო საბჭოთა პერიოდში იყო გამოცემა. ეს რაღაც მომდა ზღვაში წვეთია. ეს ზღვაში წვეთია. უნდა გაკეთდეს ამის სხვადასხვა ვარიანტები. ძველ ქართული გამოცემა, ახალ ქართულა გამოცემა, შეიძლება პარალელური ტექსტებიც იყოს. საბავშვო გამოცემა ილუსტრირებული, შედარებით მოკლე ადაპტირებული იმ ქართველებისთვის, რომელსაც ქართული ენა ცუდად იციან, სუსტად იციან, იქ ძალიან ესე იგი მარტივი ენით უნდა იქნას დაწერილი და ასე შემდეგ. და საერთო ქართლის ცხოვრებაზე უნდა იყოს გამოდმობით ლაპარაკი. სულ უნდა იყოს და მუშაობა უნდა იყოს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ქართლის ცხოვრება ეს არის ქართლის, საქართველოს გზა ცხონებისკენ, ანუ ჩვენი ერის ცხოვრება იყო გზა მიმართული იმისკენ, რომ მოღვაწეო ქრისტესთვის, სამშობლოსათვის და ცხონებამდე მიეყვანა მთელი ქართველი ერი და თითოეული ქართველი. აი ეს არის ჩვენი ცხოვრება, ეს არის ქართლის ცხოვრება, ეს არის ქართლის ცხონება. აი მაგალითად არის თქვენ მოგახსენებათ მოღწეული ქვია მაღალაშვილი სახარება და მენაწერი არის. და იქ აღნიშნულია, რომ კაკენისლში ერთ-ერთ ღვთელს ونه ქიტიაშვილი იყო გვარად დაევალა რომ 7 სასულიერო სკოლა იყო მთიანეთში დღევანდელ დაღესტანში და ჩეჩნეთში ქართული სკოლები და მთიულეთში 7 რომ იქ პირდაპირ აღნიშნულებს რომ ესე იგი აი ამ სკოლებისთვის დაავალეს რომ მას გადაეწერა მის 12 მოწაფეს უნდა გადაეწერა სახელმწიფოები მათ შორის ქართლის ცხოვრება ანუ ქართლის ცხოვრება იყო სასულიერო სასწავლებლებისთვის სახელმწიფოებრივი წიგნი და ჩვენ უწმინდესი პატრიარქი ძალზე ხშირად ბრძანებს რომ და მოუწოდებს რომ ეს იყოს სახელმწიფო წიგნი ჩვენთვის თქვა არა მარტო სასულიერო სკოლა არამედ აი მე მახსოვს ტექნიკურ უნივერსიტეტში შემოგვიზანდა რომ ქართლის ცხოვრება უნდა ვასწავლოთ ბავშვებს და იმის თქმა უნდა რომ ჩვენთანაც ჩვენს აკადემიაში სემინარიაში როგორც ცალკესაგანი ვფიქრობ ეს უნდა ისწავლებოდეს და თანაც უნდა ისწავლებოდეს სიმართლით ანუ აი თქვენ უბრძანეთ თქვა ტოპონიმებზე და თქვა სახელწოდებებზე ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ქართლი იგივეა რაც იბერია უცხოური წყაროების. ჩვენ ვამბობთ რომ ლეონტის და საერთოდ აი ამ ჩვენი წინაპრების მიხედვით ქართლი ანუ იბერია ერქვა არა კუთხეს შიდა ქართლში არამედ ზოგადად. ანუ იბერია არ ერქვა თქვა როგორც ახლა თქვა ენციკლოპედიაში ხოლმე აღმოსავლეთ საქართველოს ეს არ არის სწორი განმარტება. იბერი ანუ ქართლი ერქვა ზოგადად ქართულ სამყაროს. ამის გამოსახლებით ჩვენ გვაქვს მაგალითად ავიღოთ თუნდაც ლეონ მეორე დადიანის ეპოქა. აი ლეონ მეორე დადიანი თქვენ მოგახსენებთ შეიძლება საუკუნეში მიცა უფალმა ღმერთმა სიძლიერე როგორც აღმოსავლეთ საქართველოს დაიქვლის მუსულმანებმა, აქ მუსულმანი მეფეები მართავდნენ ხანები უბრალოდ და ეს როგორც ქრისტიანი ხელმწიფე შეძლო მან გაერთიანებინა თითქმის დასავლეთ საქართველოს და გააგზავნა თავისი ელჩი მღვდელი გუგუნა რუსეთის სახელმწიფოს კარზე და კიდე სხვაგანაც რუსეთის სახელმწიფოს წინაშე და იქ სადაც აღნიშნავს მეორე ივერიის ერთ-ერთი ნაწილის სახელმწიფო. დღესაცა სახელმწიფოებში წერია რომ ეს ივერია მარტო ეკვა აღმოსავლეთ საქართველოს ეს არაა სიმართლე. და სიმართლე რომ არ არის ამას გაიგებს მაშინ ადამიანი როცა აი სწორედ კარგად გაეცნობა, კარგად შეისწავლის, ნახავს ნახავს რომ არა მარტო თქვა ეს წერილები წყარო მაგრამ არქეოლოგიას ადასტურებს რომ ეს იყო ერთიანი სივრცე, ერთიანი კულტურა. ასე რომ ქართლის ცხოვრება სკოლებშიც უნდა იყოს, სასულიერო სკოლებში და საერო სკოლებმაც დიდი ყურადღება უნდა იყოს. უმართლეს სასწავლებლებში განსაკუთრებით. აი მე მაგალითად ვისურვებდი რომ ქართლის ცხოვრება ისტორიულ გეოგრაფიული კუთხითაც უფრო ფართოდ უნდა წავიდეს კვლევა წარუცხვნობითი კუთხით ძალიან მაღალ დონეზეა შესწავლა თქვენ ტოპონიმებზე რო ბრძანეთ ეს ერთ-ერთი ნაწილი არის სამწუხაროდ საბჭოთა პერიოდში მოხდა ესე რომ ინტეგრირებული კვლევები აღარ ტარდებოდა და ისტორიკოსები მხოლოდ წყაროზე აკეთებდნენ აქცენტს ენათმეცნები ისტორიულ გარკვეულ ფასებს არ აღიარებდნენ ან არ ცნობდნენ და არ ხდებოდა კონკრეტული დასკვნების უფრო სწორი დასკვნების გაკეთება ასე რომ ფაქტია რომ ნამდვილად საჭიროებს ეს რაც ჩვენ თვით პოპულარიზაციას ჩვენი საზოგადოების დიდ ნაწილს ახლა ქუჩაში რო გახვიდე და გამოკითხვა ჩაატარო, კითხო ქართლის ცხოვრება, თუ იცის საერთოდ კო კარგია და თუ გითხრა, გეტყვის რომ არის მარტო ისტორიული მატიანე.
Ara da emeshia, sakme ro anari marto istoriul matiani, amaze chvenak uko visaubret, to ramkhela ragats ari, etianobda sopkhadvelobis gamokhatuleba da namdulat sajiro amis popularizatsia kha, me arvitsi chven gvak 14 apreli kartuli enis dge da, ekha tsali arvitsi katlis skolobis dge sheileba ar datsos, magra ragats sajiro, me makhsos ramdenime tslis tsi niko davshot dge, rodesats vepkhis tqaosans kitkhulobden khvamagla umarmesebshi skva, sheileba aseo katlis skolobis chvemo davshot tsaikitkho Агаца იმ დღე შეკრებები მოაწყო, იმიტომ რომ ნამდვილად ეს არ იქნება მარტო ქართლის ხორმის პოპულარიზაცია, ეს იქნება ჩვენი წარსულის, ჩვენი ერთიანობის და ჩვენი ქართველობის კიდევ ერთი ჩვენება. ამ ძეგლის პატივით ეს არ არის მარტო თქვა საისტორიო წყარო, არამედ სალიტერატურო ძეგლიცაა, შესაძლოა ფარნაუზის ხორება, დიდებული მსკნოლი როგორც ლიტერატურულად, ასევე წმინდანის ხორება. ვფიქრობ და არის უკვე ეს ვფიქრობ მარინა ჩხარტიშვილმა დაადგინა, არა მე მგონი რომ წმინდანის ხორება მეოთხე საუკუნის თანამედროვეების სულება უფრო ძველია ვიდრე შუშანიკის წამება. მაშინ სკოლებში ასწავლა შუშანიკის წამებით იწყება ჩვენი ლიტერატურა და დაადგინა რომ ლეონტი ბროვოლი ყოველ შემთხვევაში უფრო ადრე შეიტანა და შეიტანა წმინდანის ხორება, ანუ წმინდანის ხორები თუ ისე თქვა დაიწყება ჩვენი ლიტერატურის სწავლება, ვფიქრობ ძალზე ფართო თვალსაჩინო იქნება ჩვენ მომართაობას. და ქართლისობა ეყრდნობა კიდევაც მოქცევა იქ ქართლისა ეს წყაროს. მართლაც ბევრია შესაძლებელი ქართლის ცხოვრებაზე. რაც ეხება პოპულარიზაციას, ჩვენი დღევანდელი გადაცემის ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ესეც იყო. პოპულარიზება და ამ პრობლემისადმი საზოგადოების ფართო წრეების ყურადღების მიქცევა, რამდენად მოახერხეთ ჩვენ ამას თვითონ მაყურებელი განჯის, მომავალი განჯის. მე უბრალოდ ხა შეჯამების სახით მინდა ვთქვა, რომ ქართლის ცხოვრება გახლავთ საქართველოს სიტყვებით გადმოცემული ხატი. ეს არის გარკვეული ხატი, რომელიც სიტყვებით, სიტყვიერად, თხრობით არის გადმოცემული და მე ძალიან მინდა ვთქვა ჩვენს მაყურებლებს, რომ ამას ყურადღება მიაქციონ ქართლის ცხოვრება და განსაკუთრებით მინდა ვთქვა მათ, რომ ყურადღება მიაქცევინონ ამაზე ბავშვებს, მოზარდებს, ახალგაზრდებს. განსაკუთრებით ეს ცხოვრება ეკუთვნის, რა თქმა უნდა, პედაგოგებს, როგორც საშუალო სკოლის პედაგოგებს, ისე უმაღლესი სასწავლებლის ლექტორებს. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ დღეს საუბრობდით ჩვენს უძირფასეს ძეგლზე, ცივილიზაციის, ქართული ცივილიზაციის ერთ-ერთ საძირკველზე, ქართლის ცხოვრებაზე და დღევანდელი ჩვენი სტუმრები გახდნენ მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე, პროფესორი გონელია არახამია, პროფესორი მიხეილ ბახტაძე და პროფესორი ქეთევან ქუთათელაძე. გადაცემას უძღვებოდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.